სამშაბათია და ჩვენ მაყურებელმა უკვე იცის, რომ სამშაბათობით ჩვენ სტუდიას უთმობთ რუბრიკას რისკ ფაქტორი. ანონსში ყველამ ერთად ვნახეთ, თუ რა პრობლემების წინაშე არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები და მათი მშობლები საბავშვო ბაღში. ალბათ ეს საბავშვო ბაღი ყველაზე დაწყებით ირგოლია და ყველაზე დიდი პრობლემები სწორედ აქედან იწყება. თიკო, აბა რა ხარვეზებია დღეისათვის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში? გამარჯობა, ჩვენ ამ თემით იმიტომ დავინტერესდით, რომ სახალხო დამცველმა გამოაქვეყნა თავის ანგარიშში ის პრობლემები და ის არსებული მდგომარეობა, რაც სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში ხდება და არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობა არის. გარდა იმისა, რომ აქ არის პრობლემები თვითონ ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, არის საკმაოდ დიდი და მე ვთვლი ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა სწორედ პედაგოგების დამოკიდებულება ბავშვების მიმართ. ჩვენ ანონსშიც ნახეთ რამდენიმე ფრაზა, რომელიც აბსოლუტურად არ შეესაბამება არათუ ვთქვათ პედაგოგის დამოკიდებულებას, არამედ ზოგადად საერთოდ საზოგადოების დამოკიდებულებას და ეს სწორედ იქ ხდება, სადაც ბავშვის პირველი ინტეგრირება უნდა მოხდეს სამყაროსთან, რომელიც მათ ასე ძალიან სჭირდებათ. მე მინდა გავიხსენო ერთი ფაქტი, რომელიც გავრცელდა რამდენიმე თვის წინ, ეს იყო საახალწლო ზეიმი, როდესაც ზუგდიდში აუტისტური სპექტრის ბავშვს არ მიაღებინეს მონაწილეობა ზეიმში, სწორედ იმ მოტივით, იმ მიზეზით, რომ ის იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე. მე ამოვიკითხავ იმ ფრაზას, რასაც წერდა მაშინ სოციალურ ქსელში მისი დედა, 4 წლის გოგონას დედა. დღეს ვარ აღშფოთებული და სრულიად კოლაფსირებული, როგორც დედა. დღეს ჩემი 4 წლის გოგონა გახდა უვიცი, უზნეო და ბეცი, ვაი პროფესიონალების დისკრიმინაციის მსხვერპლი. მას შეუზღუდეს გართობის, სიცოცხლით ტკბობის, სიამოვნების უფლება, თანატოლებთან ერთად ახალი წლის ზეიმზე მონაწილეობის დასწრების უფლება. მას ჩაურაზეს ის კარები, რომლის მიღმაც მისი ბავშვობაა, მისი მომავალია, მისი კეთილდღეობაა. ახალი წლის ზეიმმა საბავშვო ბაღში ნანუკას გარეშე ჩაიარა და გრძელდება შემდეგ უკვე ეს პრობლემა. რეალურად იქ მოხდა ის, რომ ბავშვი, როდესაც მივიდა საზეიმო ფორმაში, გამორჩეული კაბით, გვირგვინის არ შეუშვეს იმ დარბაზში, სადაც მისი ბაღელები, მისი ბაღელებთან ერთად არ მისცეს ზეიმის უფლება. ყველაზე სამწუხარო სწორედ ეს არის, მშობლებს ჩვენ ახლა რეპორტაჟში ვნახავთ, მშობლები სწორედ ამას სჩივიან, რომ მათი შვილის ბაღში მიყვანა იყო ჯოჯოხეთი მათთვის, იმიტომ რომ უნდა მიეღოთ უამრავი შენიშვნა, უნდა მიეღოთ საყვედურები, რომ შენი შვილი ასე იქცევა, შენი შვილი ასე იქცევა და ეს იყო მათთვის სიკვდილის ტოლფასი. მოდით ჩვენ ვნახოთ რეპორტაჟი, რომელიც საკმაოდ მძიმე არის, ის ისტორიები, რაც თითოეულ ბავშვს უწევს. ყველას არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მათ ვიზეც არის ეს რეპორტაჟი და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ მსჯელობა. მე როდესაც განცხადება დავწერე მეგისთან დაკავშირებით ბაღში სიარულზე, იქ დავწერე, რომ მეგისთვის ასოცხოდ მნიშვნელოვანია ბაღში სიარული და მართლაც ასეა პირდაპირ და მისი ირები მნიშვნელობით. როდესაც მე გამგემ უარი მითხრა იმ მიზეზით, რომ მეგი ვერ დადიოდა, ეს იყო ჩემთვის ძალიან დამთრგუნველი, იმიტომ რომ მე იმ პერიოდში ვიყავი, როდესაც ახლა იგებ დიაგნოზს, ახლა იგებ შენი შვილის მდგომარეობას და გაქვს შოკის ფაზა. მარი ბალიაშვილი 5 წლის მეგის დედაა, რომელსაც რეტის სინდრომი დაუდგინეს. მოულოდნელი დიაგნოზი ოჯახისთვის რთულად შესაგუებელი აღმოჩნდა. თუმცა მდგომარეობა კიდევ უფრო დაამძიმა იმ გარემომ, რომელიც აღნიშნული სინდრომის მქონე ბაღის ასაკის ბავშვისთვის სრულად შეუსაბამო აღმოჩნდა. იმისთვის, რომ მეგი საბავშვო ბაღში ევლო, დედას არაერთი დაბრკოლების გადალახვა მოუხდა. და საერთოდ ეს სერვისი მე ვიყავი გორში ბაღში, ვინც პრაქტიკაში დანერგა ეს. ანუ მითხრეს, რომ ასეთი რამე არ არსებობს, არავის მოუთხოვია, კანონი კი გეკუთვნით, მაგრამ ვერა და მითხრეს, რომ 2 წლის მერე მივსულიყავი ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ 2 წლის მერე ბიუჯეტი იქნებოდა ამ ბავშვებისთვის, თუმცა დაულაგე კანონები წინ. თავისი შვილის უფლებებისთვის ბრძოლის შედეგად მარი მიაღწია იმას, რომ დღეს საბავშვო ბაღში მის შვილთან სპეცპედაგოგის 3 საათით იმყოფება. თუმცა იმისთვის, რომ მან საბავშვო ბაღის სერვისი სხვა ბავშვების მსგავსად სრული სახით მიიღოს, ამის საშუალება არ არის. ამიტომ 3 საათის გასვლის შემდეგ მეგი დედას ბაღიდან გამოყავს. მეგის ისტორია მხოლოდ ერთი მაგალითია იმ ასობით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს შორის, რომლებსაც საბავშვო ბაღებში შესაბამისი სერვისი არ მიეწოდებათ. სწორედ ამიტომ მათი უმრავლესობა სკოლამდელი დაწესებულების მიღმა რჩება.
გორში მდებარე ერთ-ერთ ბაღში, სადაც მეგის მიღებაზე უარი თქვეს, ფაქტი ჟურნალისტებთან ვერ გაიხსენეს. შემთხვევა, რომ თქვენი ბაღის დირექტორს უარი თქვა იმ ბავშვის მიღებაზე, რომელიც ვერ გადააგრძელდება და შეზღუდული არა, ეგეთი მე უკვე 30 წელი აქ მუშაობდი, ეგეთი შემთხვევა არ ქონია. არა, ავადმყოფი ბავშვები ესეთი კი არა, უარესი ბავშვი ყოლია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უარი არ უთქვია. ავადმყოფი არა, შეზღუდული შესაძლებლობის. ნუ არა, ყოველ შემთხვევაში არა, ეგეთი შემთხვევა არ ყოფილა. საბავშვო ბაღის აღმზრდელების გარკვეულ ნაწილს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებთან ურთიერთობის არანაირი გამოცდილება არ აქვს. სპეციალური საჭიროების ბავშვებს მოიხსენიებენ ავადმყოფებად, ინვალიდებად, ფიქრობენ, რომ ის სხვა ბავშვებს პრობლემებს უქმნის. უმეტეს შემთხვევაში უარს აცხადებენ მათთვის კუთვნილი სერვისის მიწოდებაზე. 23 წელიწადია, რაც ამ საბავშვო ბაღში მუშაობ. ამ 23 წლის განმავლობაში ყავდათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები? არა, არც ერთი ჩემ პრაქტიკაში ესეთი ბავშვი არ ყოფილა. თქვენ მითხარით ცოტა ხნის წინ რომ ყავდათ ეს? არა, ეს შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვი არ იყო. ეს იყო აუტიზმის მქონე. შეზღუდული შესაძლებლობა სხვა რამეა, რომ ვერ დადის, ფიზიკურად ვერ გადაადგილდება. ის ყველაფერს აკეთებდა და უბრალოდ იყო აუტიზმით. აუტიზმის ხო, აუტიზმით იყო, კი. კი ბატონო, რატომ იყო რთული ბავშვი? აი მე მაგას ვერ აგიხსნით, არ ვიცი. მე ეხლა ეს ბავშვის ფსიქოლოგიიდან მოდიოდა ყველაფერი. მე მაგაზე. არ ურთიერთობდა? ხო, არ ურთიერთობდა, არ უნდა ბავშვებთან. აგრესიას ხანდისხან იყო აგრესიული, რომ რაღაცა არ მოსწონდა. რა ვიცი ახლა, აი თავის სამყარო ჰქონდა. ბავშვიდან აგრესია მოდიოდა და ღიზიანდებოდა ძალიან. სპეციალური გადამზადება გავლილი თუნდაც არა, უბრალოდ ბავშვის ფსიქოლოგია ნასწავლი მაქვს, მაგრამ ეს გადამზადება არ მაქვს მიეს. ამ ბაღში, ისევე როგორც გორის მე-13 საბავშვო ბაღში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის არ არის მოწყობილი ინფრასტრუქტურა. ამ და კიდევ სხვა მრავალი მიზეზის გამო საბავშვო ბაღებში სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვები თითქმის არ გვხვდება. ჩვენ ვიმყოფებით მე-13 საბავშვო ბაღში. შეზღუდული შესაძლებლობის პირთათვის გვაქვს პანდუსი. ეს არის პირველი ეტაპი, განსაკუთრებით ჩვენ თვალიერებას, ანუ პანდუსი არის. შემოვა პანდუსით. მერე უკვე არ არის შესასვლელი, უკვე ფაქტია, რომ თულია ბარიერი ხდება პირველი. არ გვყავს შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვი. თავარი ეგ არის ჯერობით, რა ვიცი, მაგრამ რომ მყავდეს უკვე მაშინ პრობლემა შეგვექმნება. ნუ მშობელი შემოიყვანს. გორის ბაღები ნათელი მაგალითია იმის, როგორი მზაობაა სკოლამდელი ასაკის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მისაღებად საბავშვო ბაღებში. სახალხო დამცველი თავის 2018 წლის ანგარიშში საქართველოს 59 მუნიციპალიტეტიდან გამოთხოვილი ინფორმაციის საფუძველზე წერს, რომ უკიდურესად დაბალია სკოლამდელი აღზრდის პროცესში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების ჩართულობის მაჩვენებელი, რაც მთელი ქვეყნის მასშტაბით მხოლოდ 805 აღზრდელს შეადგენს. საბავშვო ბაღების მისაწვდომობასთან და ინფრასტრუქტურულ პრობლემებთან ერთად ძალიან აქტუალურია ამ ბავშვების მიმართ დამოკიდებულება და მათზე ზრუნვის განხორციელების სტანდარტების დაცვა. ჩამოთვლილი პრობლემები, რაც საბავშვო ბაღებში ხვდებათ მშობლებს, ხშირ შემთხვევაში მათ უარს ათქმევინებს იმაზე, რომ ბავშვმა იაროს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში და განსაკუთრებით, როდესაც საუბრობ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ის იყოს ჩართული საბავშვო ბაღის, ასე ვთქვათ, აღზრდელობით პროცესში. წლების წინ რეგიონების მსგავსად თითქმის გადაულახავი პრობლემები ჰქონდათ სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებს დედაქალაქშიც. მარი კორკოტაძემ, რომელიც დღეს უკვე არასამთავრობო ორგანიზაცია ოჯახები დისკრიმინაციის წინააღმდეგ ხელმძღვანელობს, ძიმე გზა გაიარა. მიზეზი მისი აუტისტური სპექტრის მქონე ბიჭისადმი საზოგადოების თუ სახელმწიფო უწყებების დამოკიდებულება იყო. მე მყავს შვილი 10 წლის ბიჭი, რომელსაც აქვს აუტიზმის დიაგნოზი. ჩვენ ბაღის ასაკი ჰქონდა დაახლოებით 2011-2012 წლებში. მინდა თქვა, რომ იმ პერიოდში სრული ვაკუუმი არსებობდა, ინფორმაციული ვაკუუმი აუტიზმის შესახებ.
ექიმებმაც კი არ იცოდნენ თუ რა იყო აუტიზმი და მით უმეტეს ბაღის მასწავლებლებმა. სწორედ ეს იყო იმის მიზეზი, რომ ჩვენ სამი ბაღიდან გამოგვაგდეს ან გვაიძულეს რომ წამოსულიყავით. მახსოვს ძალიან ცუდად ის პერიოდი, რომ ყოველ დღე მიბარებდა დირექტორი და მასწავლებელი და უკვე იმხელა სტრესი იყო ჩემთვის ბაღში მისვლა და იმდენად უკვე მეზიზღებოდა იქ მისვლა, ვიცოდი რომ დამხვდებოდნენ და საყვედურებს მეტყოდნენ, რომ ძალიან არც კი მინდა გახსენება იმ დღეების. მარიკა ორკოდაძე დღეს აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების მშობლებს ეხმარება. სოციალური ქსელის საშუალებით ინფორმაციას აწვდის თუ როგორ უნდა დარეგისტრირდნენ ამა თუ იმ ბაღში, სად და ვის სახელზე დაწერონ განცხადება, რისი უფლება აქვთ კანონით მინიჭებული. რაც შეეხება მშობლების სტრესის ამბავს, ეს იმდენად რთული ამბავია, რომ ამის გადმოცემა არის ძალიან ძნელი, თუ ეს არ გაქვს განცდილი და არ შეგეხო არასდროს. იმიტომ რომ როდესაც შენ შვილს უსვამენ დიაგნოზს, ხარ განადგურებული, ხარ შოკში, სადღაც დადიხარ უღრანტყეში და ამ დროს მიდიხარ და ყველგან კარი არის დახურული შენთვის. სახალხო დამცველის აპარატის მიერ ჩატარებულმა მონიტორინგმა მნიშვნელოვანი ხარვეზები გამოავლინა, მათ შორის ინკლუზიური განათლების დანერგვის სამოქმედო გეგმის არარსებობა, მოსწავლეთა ძალადობისგან დაცვისა და რთული ქცევის მართვისთვის არასაკმარისი მექანიზმები, მისაწვდომი გარე და შიდა ინფრასტრუქტურის თუ სასწავლო რესურსების არარსებობა, ინკლუზიური განათლების დამატებითი სპეციალისტების და ინდივიდუალური ასისტენტების არასაკმარისი რაოდენობა. პედაგოგთა არასათანადო მზაობა მოსწავლეებისთვის საგანმანათლებლო საჭიროებების დასაკმაყოფილებლად, ინდივიდუალური სასწავლო გეგმის არასრულყოფილი წარმოება და დაწესებულებების შიდა მონიტორინგის ეფექტიანი სისტემის არარსებობა. უხვი პრობლემების სათავეში მაინც პედაგოგების და აღმზრდელების დამოკიდებულება რჩება, რასაც არაერთი მშობელი აღნიშნავს. ჩემი შვილის შემთხვევაში არ იყო ჰიპერაქტიული ქცევით ის პრობლემას არ ქმნიდა. მაგრამ სამაგიეროდ იმის გამო რომ თავისთვის ყოფნა უყვარდა, ის ყოველთვის იყო მარტო. თავისთვის თამაშობდა. ეს ახლა ჩემთვის იყო პრობლემა. მე ყველაზე მკაფიოდ მახსოვს ეს იმის სცენა, სადაც მე თვითონ დღემდე ვფიქრობ, რომ ალბათ ცოტა უფრო მეტად უნდა გამომეხატა პროტესტი. მაშინ გავაკეთე ის, რომ მოვკიდე ხელი და წამოვიყვანე და ნუ მე სადღაც მე თვითონ ვიტირე ალბათ, რა ვიცი. იმიტომ რომ ეს იყო ძალიან აშკარა ჟესტი მისთვის ტელეფონის. ის რა უბრალოდ მზარ იყო და მისთვის ეს ტელეფონი არ მიეცათ, კიდევ ნუ გასაგებია ხა რა ყველას არ უნდა ეს ცეკვა სიმღერა. ანუ ამაზე არ არის ლაპარაკი, რატომ არ თქვა არ არის ჯერთი. მე თვითონ პედაგოგი ვარ და ზუსტად ვიცი, რომ შეიძლება ისე დაგეგმო, რომ ყველა ბავშვი იყოს ჩართული, ყველა ბავშვს გქონდეს თავისი მნიშვნელოვანი როლი. დიანას შვილს გიორგის, რომელიც სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვია, პედაგოგმა საბავშვო ბაღის ზეიმში მონაწილეობა არ მიაღებინა და იმისთვის, რომ ხელი არ შეეშალა, მობილური ტელეფონით ყურადღება გადაატანინა. ამ და სხვა არასათანადოდ მოპყრობის არაერთ მაგალითს იხსენებენ მშობლები, რაც საბოლოოდ მათი შვილებისთვის ბაღიდან წამოსვლის მიზეზი ხდება. დაგეგმავ ტრენინგს, მაგრამ ამ ტრენინგზეც რა არის საჭირო, რომ 20 მოსული მასწავლებლიდან ჯგუფში 2-ს აქვს მზაობა იმის, რომ თვითონ შეცვალოს და თვითონ შეიცვალოს მისი დამოკიდებულება. დანარჩენი 18 გეუბნება, რომ თქვენ მე რა უნდა მასწავლოთ. მოვალ და წავალ და გავაგრძელებ იგივენაირად. მასწავლებლის სახლმა ინკლუზიური განათლების მიმართულებით ბაღების განვითარებისთვის 10 საბავშვო ბაღში საპილოტო პროგრამის განხორციელება და მასწავლებლების გადამზადება დაიწყო. ტრენინგ მოდული ელეაონის პროფესორებმა დაწერეს, რაც ბაღიდან სკოლაში სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვისთვის უმტკივნელად გადასვლის პროცედურას ითვალისწინებს. ჩემთვის იდეალური გარემო იქნებოდა ის, სადაც ადამიანი რომ ეტყვის, რომ ამ ბავშვს მე რატო უნდა ვასწავლო და რატო უნდა შევიწუხო თავი, ავტომატურად სკოლიდან მიდიოდეს, თუმცა დღეს სამწუხაროდ ეს გარემო არ გვაქვს სკოლებში, ოღონდ ეს არ არის ვინმეს ბრალი, ეს არის იმის ბრალი, რომ მასიურად ბაღებშიც და სკოლებში ერთი პრობლემა გვაქვს ამ შემთხვევაში, ეს არის იმის ბრალი, რომ შეცვლილი კადრი არ გვყავს, ხო? არავინ არ მოვას ისეთი ადამიანი 1000-ობით და 10000-ობით, რომ შეგიცვალოს ბაღში და სკოლაში ასეთი მასწავლებელი. შესაბამისად ძალიან ბევრ დათმობებზე მივდივართ, არასწორ დათმობებზე ხშირად ასეთი ბავშვების წინააღმდეგ სამწუხაროდ.
სახალხო დამცველი თავის ანგარიშის სტატისტიკის თემასაც ეხება. იმის მიუხედავად, რომ ომბუდსმენმა ინფორმაცია საქართველოს თითქმის ყველა მუნიციპალიტეტიდან გამოითხოვა, დღესაც არ არის ცნობილი, რამდენი სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვია აღრიცხული მთელი ქვეყნის მასშტაბით, ვისაც წინა სასკოლო განათლების მიღება სჭირდება. თითოეული ამ ისტორიის მოსმენა და ეს არის მიზანი იმასთან შედარებით, რაც რეალურად ხდება და ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ არ გვაქვს სტატისტიკა დღეს რეალურად რამდენი ბავშვი საჭიროებს საბავშვო ბაღში სიარულს და რამდენი ვერ დადის საბავშვო ბაღში, იმიტომ რომ მაგაზე უნდა ვიმსჯელოთ. თუმცა ჩვენ სტატისტიკაც არ გვაქვს ზოგადად რამდენი ბავშვია დღეს, რომელიც კონკრეტულად სპეციალურ მიდგომას და სპეციალურ დახმარებას საჭიროებს. სამწუხაროა. თიკო, ყველაზე შემაშფოთებელი და დასაფიქრებელი არის შემდეგი, რომ გასაგებია, რომ როდესაც ეს ადამიანები გახდნენ პედაგოგები, მათ არ თხოვდნენ, იმიტომ რომ მაშინ იმალებოდა ესეთი პრობლემები და ესეც საკითხი. ეხლა მე ყველაზე მეტად შემაშფოთა ერთმა წინადადება, რომელმაც ბრძანა ტრენერმა, რომ როდესაც მოდიან პედაგოგებიო, 80% თვლის, რომ მან არაფერი არ უნდა ისწავლოს და მან ეს ყველაფერი იცო. ადამიანებო, ძალიან საპატივცემულო ხალხო, სხვა დრო მოვიდა და ჩვენ ვალდებულები ვართ იმ თანამედროვე მდგომარეობას და იმ ყველა ადამიანის უფლება დავიცვათ, რომელიც ჩვენთან ერთად ცხოვრობს. ამიტომ როგორ შეიძლება, რომ ჩვენ არ ვიზრუნოთ, მით უმეტეს თუ გვეძლევა ჩვენი რესურსის განვითარების შესაძლებლობა, არ დავინტერესდეთ იმით, რომ გადავემზადოთ და უკეთესად დავხვდეთ. სწორედ განათლების სამინისტროს თანამშრომელი წარმომადგენლიც იქნება ჩვენ შემდეგი ბლოკის სტუმარი. ეხლა კი საუბარი განვაგრძოთ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელთან ირინე ობოლაძესთან, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. მოგესალმებით, თქვენ იხილეთ რეპორტაჟი და თქვენთვის ალბათ უამრავი მაგალითი არის ცნობილი თუ როგორ ხდება კონკრეტულად პედაგოგებისა თუ იქ მომუშავე პერსონალის მიმართ არასათანადოდ, მოდით ესე ვთქვათ, არასათანადოდ შეფასება იმ ბავშვების, რომლებსაც სურთ აქ ყოფნა. რამ განაპირობა სახალხო დამცველის ანგარიშის აი ეს დამოკიდებულება და კონკრეტულად ყველაზე რთული მდგომარეობა თქვენთვის ამ პერიოდში სად იყო? მოგესალმებით, მადლობა თემის გაშუქებისთვის. რა თქმა უნდა, მძიმეა მოსასმენად, საყურებლად ეს ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ყოველდღიური შეხება გვაქვს ამ საკითხებთან. როგორც ჩვენს ანგარიში არის ასახული, ჩვენს მიერ მონიტორინგმა, ასევე რეგიონებში გასვლითი შეხვედრები, ინფორმაციის გამოთხოვის ანალიზის საფუძველზე მივედით იმ დასკვნამდე, რომ სამწუხაროდ ქვეყანაში უმთავრესი პრობლემა ეს არის, რომ მოცემულ შემთხვევაში რაც შეეხება სკოლამდელ აღზრდას, რომ არ სრულდება ადრეული და სკოლამდელი აღზრდის განათლების შესახებ კანონის ვალდებულებები და სახელმწიფო უწყებების მხრიდან არ ხდება იმ ვალდებულებებზე სათანადო რეაგირება, რაც მათ კანონმდებლობით აქვთ მინიჭებული. ჩვენი კანონი ახლა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ეს სისტემა იყოს ისე აწყობილი, რომ რა თქმა უნდა, კანონმდებლობით. ჩვენ რეკლამას დავუთმოთ ეთერ და სულ რამდენიმე წუთში გვექნება საშუალება, რომ ისევ გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი, შემოგვიერთდება კიდევ ერთი სტუმარი განათლების სამინისტროს წარმომადგენელი, ასე რომ არ გადაერთოთ დაბოლოებით. პირდაპირ ეთერში ჩვენ შემოგვიერთდა ეკა დგებულაძე, განათლების, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ინკლუზიური განათლების სამმართველოს უფროსი. მადლობა ეკა სტუმრობისთვის. ჩვენ საუბრობდით სახალხო დამცველის ანგარიშზე, რომელმაც სწორედ ეს პრობლემები ზევით წამოწია, რაც ხდება საბავშვო ბაღებში. თქვენ როდიდან გადმოგეცათ უკვე როდიდან კურირებთ საბავშვო ბაღებს და რეალურად ეთანხმებით თუ არა იმ პრობლემებს, რაც სახალხო დამცველს თავის ანგარიშში უწევთ? კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დავიწყებ იმით, რომ 2017 წელს მოხდა, ასე ვთქვათ, პარლამენტმა დაამტკიცა კანონი ადრეული და სკოლამდელი განათლების შესახებ. იქ არის ნამდვილად ერთ-ერთი თავი, რომელიც საუბრობს ინკლუზიურ განათლებაზე, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ საკმაოდ მწირია ის ჩანაწერი და ის პასუხისმგებლობა, რაც უნდა აიღოს როგორც მუნიციპალიტეტმა, ასევე განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტრომ. იქ არის ჩანაწერი, რომ ჩვენ უნდა შევიმუშაოთ რესურსების ჩამონათვალი და მივაწოდოთ მუნიციპალიტეტებს. თუმცა მინდა გითხრათ, რომ 2019 წელს დავისახეთ მიზნად და პრიორიტეტი არის ჩვენთვის სწორედ ადრეული და სკოლამდელი განათლების საფეხურზე ინკლუზიური განათლების განვითარების და ეს პროცესი დავიწყეთ მოკლევით, გავაკეთეთ საკმაოდ მოცულობითი კითხვარი, რომელიც საქართველოში არსებულ ყველა ბაღში დავაგზავნეთ და გვინდოდა ასე ვთქვათ, ქონოდა ზოგადად სურათი. თქვენ აღნიშნეთ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე რამდენი ბავშვი იღებს განათლებას და ჩართულია
ადრეული განათლების საფეხურზე არ აგვაქვს. და მინდა გითხრათ, რომ იმდენად ქაოტური იყო, იმდენად არასრულფასოვანი, სრულყოფილი ინფორმაცია მივიღეთ, რომ ვერ შევძელით ამ ინფორმაციის დამუშავება. და რაშია პრობლემა? რატომ ვერ ვიღებთ რეალურად იმ სურათს, რაც მართლა გვაქვს დღეს საქართველოში? გარდა იმისა, რომ რაღაცა ჩვენ ვიჯექით და ვფიქრობდით შეკითხვების როგორ ჩამოგვეყალიბებინა, გადავაგზავნეთ იმ ორგანიზაციებში, რომლებიც მუშაობენ და მათი ასე ვთქვათ დახმარებაც კი გამოვიყენეთ. პრობლემა არის განათლებაში, პრობლემა არის ცოდნაში, პრობლემა არის არასწორ ინფორმაციაში, არის ცნობიერების ანუ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ პრობლემა არსებობს იმისთვის, რომ ვისაუბროთ ხარისხიან ინკლუზიურ განათლებაზე. და მეტიც სწორედ აი ამ დოკუმენტის საფუძველზე ვფიქრობდით, რა იქნებოდა ის მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ როგორც განათლების სამინისტრო გადავდგამდით და გადავწყვიტეთ და უკვე დავიწყეთ და გეტყვით, ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ ქონდა შეხვედრები მშობელთა ორგანიზაციებთან, ორგანიზაციები, რომლებიც უშუალოდ ამ ადამიანების უფლებების დაცვას მიმართულებით მუშაობენ და პირველი ნაბიჯი გადავწყვიტეთ და დავიწყეთ, ეს არის მარეგულირებელი უწყებათა შორისი დოკუმენტის შემუშავება, რომელიც იტყვის, რომ ბავშვი როდესაც დაიბადება და ვიცით, რომ დაბადებიდანვე იწყება ბავშვის განათლება და განვითარება და ეცოდინება აი მაგალითად თვალსაჩინოებისთვის, რომ წარმოვიდგინოთ, ეს არის დღეს საბედნიეროდ ხდება სმენის სკრინინგი, ხდება, როდესაც იდენტიფიცირებული არის მაგალითად დაუნის სინდრომის მქონე ბავშვი იბადება და მშობელმა ეხოსკოპიის დროსაც რაღაცები დიახ, ანუ მუცლად ყოფნის დროსაც შეიძლება ამის იდენტიფიცირება და უკვე დედამ არ იცის, არის აბსოლუტურ შოკში, რომ მის თავს რაღაცა მოხდა, მაგრამ არავინ არ ეხმაურება. სათანადო ინფორმაციის მიწოდება ყველა შემთხვევაში არ ხდება, რა თქმა უნდა, და ამას მშობლის განათლება არ ხდება, რა სერვისები არსებობს, არ იცის. რა რისი მიწოდება არ ხდება სათანადო ინფორმაციის მიწოდება, ზოგადად საზოგადოების ცნობიერება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე არა მხოლოდ ბავშვებს, ზოგადად პირების მიმართ არის ძალიან დაბალი, ძალიან წირი, საკმაოდ ძლიერია და სტიგმა, მათ შორის არა მხოლოდ პედაგოგების, აღმზრდელების, გინეკოლოგების პირველი რგოლი მიცილებს ამ ბავშვს. სამედიცინო დარგის სპეციალისტების, წარმომადგენლების, ძალიან ხშირად სამწუხაროდ შეიძლება ეს შეეხებოდეს სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებსაც, არასწორი ტერმინოლოგია, დისკრიმინაციის შემცველი გამონაკლისები, ეს სამწუხაროდ ძალიან უარყოფითად მოქმედებს. პედაგოგი ახსაზრდელს რას უწევს. ახლა ჩვენ რამდენიმე პედაგოგი მოვისმენთ, რომელმაც არასწორად გამოხატა თავის დამოკიდებულება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვისთვის. ეს ადამიანები პირდაპირ მოდი არ დავადანავსოთ, იმიტომ რომ ეს არის სისტემური პრობლემა, მათ არავინ უთხრა რომ შენ უნდა იცოდეს, არ გაუძლია ამ ადამიანების კვალიფიკაციაზე, რა თქმა უნდა, კვალიფიკაციაზე არავინ იზრუნა, მათ არ ჩატარებიათ შესაბამისი ტრენინგი, სწავლება ამ პირთა უფლებებზე. არიციან მათთან კომუნიკაციის და ქცევის წესები, როგორ მარტონ ბავშვი შემთხვევა 30 წელი მოსწავლეო. ნუ ხაროცა 30 წელი, შეიძლება 30 წლის წინ ბატონიკას აბსოლუტურად ვეთანხმები, შეიძლება არ იყო ეს ასე ჭალებში არ არსებობდნენ. რა თქმა უნდა, არსებობდნენ ეს ადამიანები, მაგრამ არ ჩანდნენ, არც არის. არა მხოლოდ პედაგოგები, ეს ოჯახების პრობლემაც არის. ჩვენ აღარ საუბრობთ იმაზე, რომ არ ვიცით, რომ არსებობენ ჩვენს გვერდით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები. არსებობენ და მათი საბავშვო ბაღებში ამ შემთხვევაში ბარიერი აქვს ძალიან დიდი შექმნილი. ჩვენ როგორც ინფრასტრუქტურულად არ არის მზად ეს შენობები იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვმა იაროს იქ, ისე პედაგოგების მხრივ. უბრალოდ ერთი რომ მათ არ იციან და მეორე რომ სპეცპედაგოგი არის სერიოზული პრობლემა. მოდით ამაზე ამ მხრივ განვაგრძელოთ. რა სპეციალურ პედაგოგთან დაკავშირებით თქვენ მიმართეთ თუ არა? თქვენს რეკომენდაციებში იყო თუ არა განათლების სამინისტროსადმი მიმართვა, რომ აუცილებლად საჭიროებს ბევრი საბავშვო ბაღი პედაგოგებს, რომლებიც იურთიერთებენ სწორედ ამ ბავშვებს. ამასთან დაკავშირებით მე თავიდან კანონმდებლობით დავიწყე და მინდა ისევ დაუბრუნდე. სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს კანონი, ეს კანონი არის საკმაოდ ხარვეზიანი ამ მიმართულებით. კანონში წერია, რომ უნდა მივაწოდოთ თქვა ადრეული და სკოლამდელი აღზრდა, უნდა მიეწოდებოდეს ხარისხიანი, მაგრამ ასევე არის ნახსენები ინკლუზიური განათლება, მაგრამ რას მოიცავს? ანუ მკაფიოდ და გასაგებად არ არის მითითებული. მათ შორის რა სპეციალისტები არიან დამატებით საჭირო აღმზრდელ პედაგოგის გარდა? არის თუ არა სპეციალური პედაგოგი საჭირო? ჭირდება თუ არა ლოგოპედი, ოკუპაციური თერაპევტი, ფსიქოლოგი და ასე შემდეგ. ეს კანონში მკაფიოდ გაწერილი არ არის, თქვა ინკლუზიური განათლება.
განათლების შესახებ. ანუ მხოლოდ არის ჩანაწერი, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა მივაწოდოთ კი. მხოლოდ ჩანაწერია, მაგრამ იქ არ არის თქვა დეტალურად, ანუ მკაფიოდ გასაგები. სწორედ ეს არის ერთ-ერთი გამომწვევი იმისა, რომ სკოლებისა, ბაღების პერსონალმა, მათ შორის გაერთიანების ხელმძღვანელებმა, მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებმა ფაქტიურად მინიმალური ინფორმაციაც კი არ აქვს განათლების ფარგლებში რა უნდა გააკეთოს. ერთ-ერთი რესპონდენტი ამბობდა, რომ აი ჩვენო გვაქვსო მზაობაო, არისო პანდუსიო და შემდეგ უნდა მშობელმა აიყვანოს ბავშვი და შეიყვანოს. იქით რა ხდება და როგორ მიდის ის თუნდაც საკლასო ოთახამდე. პრობლემები კიდევ სხვა არის. აბსოლუტურად დამატებითი ბარიერი, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა სხვა არის. დამატებითი ბარიერია ასევე არაადაპტირებული ტრანსპორტი, განსაკუთრებით რეგიონებში და თბილისშიც ვიცით, რომ ყველა მიმართულებით და ყველა მარშრუტზე არ არის თქვათ რა ადაპტირებული სატრანსპორტო საშუალებები. ესეც დაბრკოლებას უქმნის ამ ადამიანებს, რომ სასწავლო დანაწევრებამდე თბილისში მონაცემებს ამოვიკითხავ, რადგან ამ კუთხით ვსაუბრობთ, რომ ინფრასტრუქტურის მისაწვდომობის კუთხით 59 მუნიციპალიტეტში მოქმედი 1488 სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებიდან ნაწილობრივ ადაპტირებული არის 523, ნაწილობრივ ადაპტირებული აუტოკითლება ის, როდესაც აიყვან და შემდეგ ბარიერი ხდება და თან ეს პანდუსი ხომ არ არის მხოლოდ ადაპტირება. პანდური არის 1% იმისი პანდუსი, რაც მთლიანად შეიძლება კონდეს, რომელიც ეს ტექნიკური დეტალების სხვა არის, მაგრამ შიდა ინფრასტრუქტურა რამდენად არის მათ საჭიროებებზე. სველი წერტილები არის თუ არ ადაპტირებული. სასწავლო მასალები, სასწავლო რომელიც უნდა მიეწოდებოდეს და რომლის საშუალებითაც ამ ბავშვებს უნდა ვასწავლოთ სკოლამდელი აღზრდის და ადრეულ საფეხურზე. სამწუხაროდ ეს არის ძალიან კომპლექსური პრობლემა, რომელიც თავის თავში ძალიან ბევრ საკითხს ასახავს და განათლების წარმოადგენს აი კომპლექსური პრობლემა. საიდან უნდა დაიწყოს? გასაგებია რომ თქვენ მოიძიეთ ინფორმაცია, მაგრამ ჯერ კიდევ თავი ვერ მოუყარებთ იმდენად არა ერთგვაროვანი იყო და ერთფეროვანი იყო ეს ინფორმაცია. როდის შეიძლება შეიკრას და უკვე ზუსტად იცოდეს განათლების სამინისტრომ როგორ უნდა იურთიერთოს ამ ბავშვებთან. სანამ ამაზე გაგცემთ პასუხს, მნიშვნელოვანი არის, რომ დღეს მივდივართ იქითკენ, რომ მარტო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტატუსის მატარებელი ბავშვი არ არის ის ბავშვი, რომელსაც განსხვავებული გარემო ჭირდება. დღეს არ არის მნიშვნელოვანი, რომ ის სტატუსით მოვიდა და ესე იგი მას რაღაც განსხვავებული გარემო შეუქმნათ. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია სპეციალური საჭიროება აქვს ამ ბავშვს. ჩვენთვის შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსი არ უნდა იყოს აპრიორი. მას ჭირდება, რა თქმა უნდა, მას ჭირდება უკვე აქვს სპეციალური საჭიროება. ჩვენ უნდა შევხედოთ მის საჭიროებაში რას გულისხმობთ. მას ჭირდება სპეციალისტი, მას ჭირდება დამატებითი რესურსი. დღეს უკვე მივედი, ეხლა შემიძლია ვთქვა, რომ ფიზიკური გარემო ეს არ არის მნიშვნელოვანი. ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის შინაარსი. აი მკარებს რო გააღებს ბავშვი, იქ რა დაგხვდება, იქ რა რესურსი დაგხვდება, ვის დაგხვდება სპეციალისტი, როგორი მზაობა, რა სხვა დამატებითი სერვისები არსებობს ამისთვის. აი შინაარსი არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მარტივია იმ პანდუსის მითქმა და ბოლო-ბოლოს ავწერებში და აი ეს არის შიგნით მე ჩემ განვითარებაზე ვინ როგორ იზრუნებს, რა ხარისხით იზრუნებს. გეკითხები, ამას წერს სწორედ სახალხო დამცველი, რომ აი ეს პრობლემები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი და შემდეგი ნაბიჯი რა არის? ანუ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ დახვდეს გარემო, როდესაც შევა კონკრეტულ დაწესებულებაში. აი სწორედ ეს დოკუმენტი ამას იტყვის, რომ კარებს როდესაც ბაღში შეაყებს ბავშვი, უნდა იცოდეს, ჯერ როგორც ქალწულმა ირინამ აღნიშნა, რომ ვინ არიან ის სპეციალისტები, ვინც უნდა არსებობდეს ბაღში, რა განათლება უნდა ქონდეს, რა გადამზადება უნდა ქონდეს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სკრინინგის ამბავი. ვინმე უნდა შეაფასოს და თქვას, რომ მე როდესაც მოვდივარ სკოლაში და მაქვს რაღაცა განსხვავებული საჭიროება, რა განსხვავებული საჭიროება მაქვს იმ ბაღის გარემოში. ეს უნდა დადგინდეს, ამ დოკუმენტმა უნდა დაარეგულირდეს. სერიოზული სამუშაო არის, რასაც ალბათ ძალიან დიდი პერიოდი დასჭირდება. ჩვენ წლის ბოლოს გვექნება ეს დოკუმენტი და სწორედ ამ დოკუმენტმა უნდა გვითხრას, რომ შემდეგი ნაბიჯები რა იქნება. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ გადამზადებაზე, ახალი კადრის მომზადებაზე და ამისთვის რომ დიახ, აი ნახეთ, ჩვენ თუ დღეს არ გავაკეთეთ, ვისაუბრებთ ძალიან ბევრი წელი. ერთი ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენმა სამმართველომ შეიმუშავა 2 სერვისი და დღეს უკვე თბილისის ბაღების სააგენტოს გადავეცით, ეს არის სმენის და მხედველობის პრობლემის მქონე ბავშვების შემთხვევაში. რაც რეგიონებში არ არსებობს. ეს არის
უნდა დაიწყოს დიდი იმედი მაქვს თანამშრომლობენ ორი ბაღი თბილისში შევარჩიეთ და საპილოტეთ დაიწყება თუ როგორი ტიპის მხარდაჭერა, ვინ სპეციალისტები, რა ცოდნა თქვენ მასწავლებლის სახლის ასევე ინტერვიუ გქონდათ, სწორედ ეს სატრენინგო მოდული დღეს მასწავლებლის სახლშიც არსებობს, ზაობა არის, რომ ჩვენ ვცადოთ ის მეთოდოლოგია, როდესაც შევასკო ბაღში ბავშვი, რომელსაც აქვს სმენის და მხედველობის პრობლემა, რას აკეთებს ბაღი, ვინ არიან ის სპეციალისტები, რა მეთოდოლოგია, რა დამატებითი სპეციალისტები. ამ მიმართულებით ჩვენ უკვე გადავეცით და ეს არის უკვე მუნიციპალიტეტის პასუხისმგებლობა და ჩვენ ფოკუსს ვადებთ ვალდებულებებს თქვენ და მუნიციპალიტეტი რეგიონებშიც და თბილისშიც, მათ შორის ამის გარკვეული ნაწილი ვალდებულებების სწორედ მუნიციპალიტეტს აქვს აღებული. ის რომ ინფრასტრუქტურა უნდა იყოს მოწესრიგებული, ის რომ თქვათ შესაბამისი სერვისი უნდა ქონდეს, ეს უნდა უზრუნველყოს მუნიციპალიტეტმა. ამ ეტაპს გულისხმობ მე არა მაშინ, როდესაც თქვენ ახალ დოკუმენტს შეიმუშავებთ. ამ ეტაპისთვის კი ბატონო გეტყვით, რომ სწორედ მარტო კანონი, იმიტომ აღვნიშნე და ესე დავიწყე ჩემი საუბარი, რომ კანონი მხოლოდ იმას იძახის ინკლუზიურ განათლებასთან მიმართებაში, რომ ეხლა შენ ადექი და რესურსების ჩამონათვალი გააკეთე და მიაწოდე ბაღებს და ეს არის საკმარისი და ჩვენ რომ მივხვდით, რომ ეს არ არის საკმარისი, ეხლა დავიწყეთ ფიქრი, რომ ალბათ ცოტა ხანში შევძლებთ იმასაც, რომ ინიცირებაც დავიწყოთ კანონში ცვლილების, რომ თუ არ გაიმართა წინაპირობა არ მომცა კანონმა, რომ კანონქვემდებარე აქტები შევიმუშაო და გავიმყარო პოზიცია, რომ მე მუნიციპალიტეტს უნდა დავეხმარო, იმაში რომ რაღაცა რესურსები შეუქმნა, მეთოდოლოგია მივაწოდო, გადავამზადო და იმან მართოს ეს პროცესები. თუმცა ქალბატონო ეკა, ჩვენ ძალიან ბევრი კარგი კანონი გვაქვს საქართველოში, თუმცა გვაქვს მთავარი პრობლემა, კანონის აღსრულება. აი ამ შემთხვევაში როგორ მოხდება, თუ კი რეალურად გაიწერება კანონი, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში მიიღებს ბავშვს და მას მისცემს 100%-იან განათლებას ისეთ როგორც მას ჭირდება. ამას ვინ გააკონტროლებს? თუ ისევ კეთილნებაზე დარჩება, ბაღებზე იქნება ეს და აღზრდელებზე მხოლოდ. იცით რა, სწორედ ამასაც უნდა, ასე ვთქვათ, მონიტორინგი და გადაწყვიტოს ქვეყანამ, რომ ვინ შეიძლება იყოს ის მონიტორინგის განმახორციელებელი ორგანო. კარგია, რომ სახალხო დამცველი ერევა, შედის ბაღებში და ანგარიშების საფუძველზე რეკომენდაციებს გვაძლევს, მაგრამ ასევე უნდა არსებობდეს ვიღაცამ რეკომენდაცია დღეს არ აღვიქვათ ისე, რომ შევედი და სადამსჯელო. არა, მე მჭირდება კომპეტენტური რჩევა, რეკომენდაცია, რომ მე თუ დღეს რაღაცა არ მაქვს გაკეთებული, მივეხმარო იმაში, რომ ხვალ უკეთესად შეცვალოს. თუმცა სამწუხაროდ რეკომენდაციების გათვალისწინება ძალიან ხშირად არ ხდება იგივე დაუბრუნდების სტატისტიკის წარმოებას, იმიტომ რომ წლებია სახალხო დამცველს აქვს რეკომენდაცია, უბრალოდ ზოგადი წინააღმდება საქართველოს მთავრობის მიმართ, რომ ზოგადად ქვეყანაში ხდებოდეს შეშმოყრთა შესახებ სტატისტიკის წარმოება, რაც უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ძალიან ესეთ კომპლექსური და მოიცავდეს ყველა საკითხის საჭიროებას, იქ ჩვენ განხილული გქონდა საერთაშორისო სტანდარტი და მოთხოვნები, როგორ არის კარგი პრაქტიკა, მაგრამ სამწუხაროდ დღემდე არ ხდება და მხოლოდ ეს ძალიან რთულია და იმიტომ არ ხდება თუ ნება არ არის უბრალოდ. ალბათ ამაზე თვითონ აი მოწყებებმა უნდა გვიპასუხონ, რომლებიც დღემდე არ ახორციელებენ, მათ შორის მინდა აუცილებლად ვთქვა სპეციალური სააღმზრდელო, ანუ საგანმანათლებლო საჭიროებისა და შეშმო ბავშვების სტატისტიკასთან დაკავშირებით. ფიქრობ და ჩვენ მიგვაჩნია, რომ მათ დიფერენცირება უნდა მოხდეს, იმიტომ რომ შეიძლება სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება იყოს დროებითი ღონისძიება, მაგრამ შეზღუდული მქონე სტატუსი თუ ბავშვის სტატუსი გარკვეული პერიოდით ძირითადად 18 წლამდე ენიჭება და მას სხვა საჭიროება აქვს, რომელიც აი ამიტომ უნდა ხდებოდეს, უნდა გაიმიჯნოს, რა თქმა უნდა, ერთი არის სტატისტიკაც უნდა არსებობდეს, მაგრამ მნიშვნელოვანია გამიჯვნა. ამით ჩვენ შეიძლება რა მივიდეთ იმ დასკვნამდე, რომ რა გვინდა ამით რომ ვთქვათ, რომ ბავშვები არ არიან, რა თქმა უნდა და მათ აქვს სხვადასხვა საჭიროება, ამიტომ უნდა ხდებოდეს სწორედ იმ სტატისტიკის წარმოების მიხედვით მათი ინდივიდუალური საჭიროების გამოკვეთა და ინდივიდუალური საჭიროების შესაბამისად მიწოდება ეს განათლება იქნება აღზრდის მეთოდებით თუ სხვა. თქვენ ანგარიში წერია, რომ მხოლოდ 805 აღზრდელი არის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში რეგისტრირებული, მაშინ როდესაც იგივე პერიოდში სკოლაში 171,000-ზე მეტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეა დარეგისტრირებული. აი არ ვიცი რა რაოდენობაზე არის საერთოდ საუბარი, სად არის ამდენი ბავშვი, ისინი ოჯახებიდან ვერ გამოყავთ, იმიტომ რომ არაფერი არანაირი საშუალება არ არის. შეიძლება ეს იყოს ერთ-ერთი მიზეზი, თუმცა უმთავრესია, რომ არ ხდება, ასე ვთქვათ, სისტემურად, ქვეყანას არ აქვს სტატისტიკის სისტემური პრობლემაა და ბუნებრივია ხა მუნიციპალიტეტებში, როცა ჩვენ გავაგზავნეთ ეს ინფორმაციის გამოთხოვის შესახებ კორესპონდენციები, იქ რა თქმა უნდა კონკრეტულად მიუთითეთ მათ დაწესებულებაში რამდენი ბავშვი იღებდა. მაგრამ ქვეყანაში არ არის დათვლილი, მათ შორის არა მხოლოდ სკოლამდელი აღზრდის საფეხურზე, სასკოლო, ანუ ზოგადი განათლების საფეხურზე, რამდენი ბავშვია მათ შორის სპეციალური საგანმანათლებლო თუ შეშმო, რომელიც ფორმალური განათლების მიღმა
გადარჩენილი. წლებია ამაზე ჩვენს ანგარიშებში არის საუბარი, მაგრამ სამწუხაროდ ის ვერ მოხერხდა. მე არ ვიცი ბოლო გამოცდილება როგორ არის და ბოლო მოხდა თუ არა ჯანმრთელობის სამინისტროსა და სოციალური მომსახურების სააგენტოსა და განათლების სამინისტროს შორის შეთანხმება იმ საკითხზე, რომ პერსონალური ინფორმაცია და მონაცემები გაიცვალოს, იმიტომ რომ ცოტა უცნაურია, როცა ორ სახელმწიფო უწყებას შორის, რომელიც ერთი ადამიანის ირგვლივ, ასე ვთქვათ, ტრიალებს და მასზე ზრუნვა ევალება, იქ ვერ ხდებოდეს ინფორმაციის გაცვლა და ამაზე წლების მანძილზე 4-5 წელი მიმდინარეობდეს მსჯელობა, როგორ უნდა მოხდეს და როგორ გაიცვალოს, ისე რომ არ დაირღვეს, ვთქვათ, ამ ადამიანების უფლებები. უკვე რომ ვარღვევთ უფლებას, ეს არაფერი, ну, ქალბატონი მაიკამ შეიძლება ბოლო ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით. მოხდა თუ არა საბოლოოდ შეთანხმება იმაზე, რომ ეს ინფორმაცია, ასე ვთქვათ, იქნას გაზიარებული განათლების სამინისტროსთვის, რაც სააგენტოში, ანუ ჯანმრთელობის სამინისტროს სააგენტოს ინტერესს. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით, ქალბატონო ირინა, ბოლოს 3-4 წლის განმავლობაში ერთად სახალხო დამცველისთვის ეს ცნობილია, ცდილობთ, რომ დავინახოთ ზოგადად სურათი, სად არიან, ვინ არიან ის ბავშვები, რომლებიც არიან ფორმალური სავალდებულო განათლების მიღმა დარჩენილები და ეხა კარგი ინფორმაცია საბოლოოდ სანამ არ მივიტან ბოლომდე ამ პროგრამას, რა ვიცი, ნაადრევია, მაგრამ ვიტყვი, რომ შევთანხმდით სამთავრობო პროგრამის შემუშავებაზე, სხვადასხვა უწყებებია ჩართული და იმედს ვიტოვებთ, რომ ეს უწყებათა შორის სამთავრობო პროგრამა დამტკიცდება დაახლოებით სექტემბრის თვეში და სანამ სასწავლო წელი დაიწყება, ის პროცესი, რომელიც აღწერეთ სამთავრობო პროგრამაში, მოგცემს იმის საშუალებას, რომ უწყებებს შორის გაიცვალოს სტატისტიკური მონაცემები. რადგან ვასრულებთ გადაცემას, არ მინდა რომ ეს თემა გამოგჩეს ის ადამიანები, რომლებიც იბრძვიან იმისთვის, რომ თავის შვილმა მიიღოს რაღაცა სახის განათლება მაინც და რაღაცნაირად აგვარებენ ამბავს. მე ხედულობაში მაქვს გორის მაგალითი, როდესაც სპეცპედაგოგიზე ძალიან ბევრი შრომა დასჭირდა იმისთვის, რომ მისი შვილისთვის აეყვანეს სპეცპედაგოგი 3 საათი, იმიტომ რომ მისი ხელფასი არის ძალიან დაბალი. ბოლო პერიოდში სულ გვესმის განათლების სამინისტროდან, რომ პედაგოგებს ემატებათ ხელფასი. არის თუ არა გეგმაში, რომ სპეცპედაგოგებისთვისაც იყოს გათვალისწინებული ადეკვატური ანაზღაურება, რომ მათ იმუშაონ ამ ბავშვებთან, თუნდაც ის თითო ერთი ბავშვი ყავდეთ, იმიტომ რომ თითოეული ბავშვი მნიშვნელოვანია. კი ბატონო, რახან სპეცმასწავლებელს შევეხეთ, გეტყვით, რომ ზოგადი განათლების საფეხურზე კანონმა აღიარა, ვინ არის სპეცმასწავლებელი და აღიარა ის როგორც მასწავლებელი. მაგრამ ისევ დაუბრუნდები კანონს ადრეულ სკოლამდელი განათლების შესახებ, სადაც საერთოდ არ არის ჩანაწერი სპეციალურ მასწავლებელთან დაკავშირებით. არ არსებობს. ამიტომაც ვიძახით, რომ მჭირდება გადახედვა კანონს და ის მნიშვნელოვანი ჩანაწერების გაკეთება, რაც მხარს დაუჭერს შემდეგ სისტემურ განვითარებას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენ რა ამოიწურა, მე იმედი მაქვს, რომ შემდეგ შეხვედრაზე რამე სახის კანონი მაინც გვექნება, რომ ამ ბავშვებისთვის ოდნავ მაინც გაიოლდეს ის მდგომარეობა, რაც მათ დღეს აქვს. მადლობთ სტუმრობის. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებ. ჩვენ რეკლამას დავუთმობთ დრო და რეკლამის შემდეგ შემოგვიერთდება სახელოვანი კომპოზიტორი ქალბატონი ნუნუ გაბუნია, რომელიც შემოქმედებით საღამოსთვის ემზადება და თეატრალურ კვარტეტი ძალიან კარგ სიმღერას შეასრულებს. მოგლეთ დაგველოდოთ.